ქართულ ოცნებაში შემავალი პარტიების დაჯარიმების შესახებ სასამართლოს გადაწყვეტილებას ქართული ოცნების ადვოკატები გაასაჩივრებენ მათ ამ წუთებში სარჩელიში აქვთ. საქალაქო სასამართლომ განაჩენი 27 ივნის გამოიტანა და გასაჩივრების ვადა 48 საათში იწურება. ადვოკატის განცხადებით კანონში არ არის განმარტებული, რას გულისხმობს გასაჩივრების 48 საათიანი ვადა პროცესის შემდეგ 48 საათს თუ გადაწყვეტილების ჩაბარებიდან 48 საათს. თბილისის საქალაქო სასამართლომ კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალ პოლიტიკურ პარტიებს 2 მილიონ 693 ,017 ლარის ოდენობის ჯარიმა დააკისრა. Thank you.